კიდევ ერთი ხალხმრავალი ადგილი, ისევ დედაქალაქს უბრუნდებით, სადაც ფეხბურთს უყურებენ დედაენის ბაღში, იქაც დამონტაჟებულია დიდი ეკრანი. ნიკა საჯაია მოგვიყვება ადგილიდან შტაბეშტილებებს. ნიკა. შტაბეშტილებებს მარტივა ჩემძლია თქვა, რომ ასეთი ამბავი ბევრ სტადიონში ხო მოვიგებ, დაუცილებლად. აუცილებლად. აი ასეთია განწყობა. მადლობა. აი აქ არის განწყობა ისეთი, რომ ბევრ სტადიონს ნამდვილად შეშურდება. უამრავი ადამიანია, უამრავი გულშემატკივარია, რომელიც თამაშის დაწყებამდე 3 საათი და ადრეც კი საკმაოდ ცხელ ამინჩი იმყოფებოდა დედაენის ბაღში, იმისთვის რომ ნორმალური ადგილი დაეკავებინა ეკრანთან. იმდან რად ბევრია ხალხის რაოდენობა, რომ მოედაზე შუა ნაწილში არც კი ეტევა მოქალაქეების გულშემატკივართა დიდი ნაწილი და ახლა სკვერში სხვადასხვა ადგილებში თვითონ გადაწყვიტეს, რომ ერთად უყურონ ზოგი მობილური ტელეფონით, ზოგ სხვა მოაქვს სხვა მოწყობილობა იმისთვის, რომ ერთად გულშემატკივრონ საქართველოს ნაკრებს. უფრო მეტი და მეტი ადამიანი მოდის, ხედავთ ქალ გულშემატკივრებს, როგორი პროგნოზი გაქვთ? რა თქმა უნდა, მოგვიგებთ, მოგვიგებთ. ასეთია, რა თქმა უნდა, მოგვიგებთ. ფეხბურთი გვაერთიანებს ყველას და აქ მყოფი ადამიანები, მადლობას უხდია საქართველოს ნაკრების ამ შემადგენლობას, იმიტომ რომ თითოეულ მათგანს გაუჩინეს იმედი და რაც მთავარია, ისტორია უკვე დაიწერა, იმიტომ რომ საქართველო არის ევროპაზე. პროგნოზები კეთდება სხვადასხვანაირი, თუმცა აბსოლუტურად ყველა ის ადამიანი გულშემატკივარი, ვისაც ჩვენ ვესაუბრეთ, ამბობს, რომ საქართველო აუცილებლად მოიგებს. ძალიან ძალიან პოზიტიური მოლოდინები, ნაკრებს უსურვებ გამძლეობას, სიძლიერეს და რა ვიცი, ანუ ეს ემოციური მუხტი არ დაკარგონ და მოტივაცია არ დაკარგონ, რაც მთავარია რა. მეტოქე საკმაოდ ძლიერია, იციან კიდევაც და რა ვი რა, მთელი გული და სული თელი საქართველო გულშემატკივრებს და გვერდით ვართ ჩვენ აქედანაც. ეს უკვე დიდი გამარჯვებაა, სადაც ჩვენ ვართ და რა ვი წარმატებას და მოგებას უსურვებ. რა თქმა უნდა, ჯგუფიდან გასვლას და რა ვი ძალიან მიხარია, რომ ჩემპიონატს თავში საქართველოს ნაკრები. საფეხბურთოზე იმის როლს საქართველოს აერთიანებს. ნებისმიერი აზრის ადამიანი გაერთიანდა 26 მარტს, როცა ჩვენ გავიმარჯვეთ, გავედით ევროპის ჩემპიონატზე და ძალიან დიდი იმედები გვაქვს და დაწუნებული ვართ, რომ ძალიან დიდ შედეგებს მივაღწევთ, რომელიც აისახება ჩვენი ქვეყნის წინსვლაზე და განვითარებაზე და ძალიან დიდ ნაბიჯს გადავდგავთ მსოფლიოს არბიელზე, ესე რომ ვთქვათ, ამ დიდი გამარჯვებებით. როგორც წელი საქართველოს მოლოდინი, წარმატებებს ვუსურვებ ჩვენ ბიჭებს, იმიტომ რომ ძალიან მოტივირებულები არიან, როგორც ჩვენ. ასე ვთქვათ, ძალიან კარგ ფორმაშიც არიან, რაშიც დარწმუნებული ვარ, რომ რისთვისაც დარწმუნებული ვარ, დიდი ხანია ასე ვთქვათ ემზადებიან. რა ვიცი, ვუსურვებ წარმატებას მათაც, ჩვენც და დღეს აუცილებლად ვიზაიმოთ ჩვენს გამარჯვებას. დღეს ასაგებად არ ვართ მოსულები ნამდვილად, რა ვიგებთ. ან მინიმუმ ფრე, მაქსიმუმ მოგება. ძალიან კარგი ნაკრები ყავს, მინდა ვთქვა, წარმატება ჩვენც პირველად რომ მოგვყვეთ ევროპის ჩემპიონატზე, კიდევ უფრო დიდი წარმატება იქნება თუ გავალთ ჯგუფური ეტაპიც. შემდეგ და ჯერა რომ დღეს გავიმარჯვებთ და თურქეთს დავამარცხებთ. წარმატება მინდა უსურვოთ ჩვენ ბიჭებს და გამარჯობა მთელ საქართველოს. ასეთია განწყობა, თუმცა მღელვარება თანდათან უფრო მატულობს, საკმაოდ დაძაბულია თამაში და საკმაოდ კარგ ფორმაში არიან, შეიძლება ვთქვათ, ჩვენი ნაკრების ბიჭები, ფეხბურთელები. საკმაოდ ბევრია იმ ადამიანის რაოდენობა, რომელიც ახლა ღიაცის ქვეშ კონკრეტულად დედაენის ბაღშია შეკრებილი, თუმცა ეს არ არის ერთადერთი ადგილი. ამ მოქალაქეები, ადამიანები სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა რაიონში გამოდიან, ქუჩებში უყურებენ თითქმის ყველა სახლში ტელეეკრანთან ზის ადამიანი, მოქალაქე, რომელიც გულშემატკივრობს ფეხბურთს. არ ვიცი, ვახო, შენაირი გულშემატკივარი კი არა, ჩემნაირი ადამიანიც ახლა ელოდება და ერთისული აქვს, თუ როგორ გამოიმარჯვებს სახელოვნად საქართველოს ნაკრები, ნაკრები, რომელმაც უკვე დაწერა ისტორია და საქართველო შეიყვანა ევროპაში სპორტული თვალსაზრისით. ვიმედოვნებ და ყველა ყოფი ადამიანი იმედოვნებს, რომ ეს დღე იქნება კიდევ ერთი დიდი გამარჯვების აღსანიშნავი თარიღი.